გმირი არის ტკივილი. იცი რამ ხელა შთაგონება იყო ჩემთვის, თურმე გმირი არის ტკივილი. და ეს ამიხსნა ესე CIA-ის ზვერავმა. მაგარია. ძალიან მიხარო და აქ მოვდიოდი. ჩემთვის შენ ხარ რაღაცა ეტაპის დასაწყისი ქართულ კინოში და ქართველი ქალის ახალი ტიპი დაიბადა თითქოს შენი როლებით რა. მე ვარ ის მსახიობი დღეს რომლის ოცნება არ იყო მსახიობობა. მაგრამ მე ვიყავი ის ბავშვი, ის მოზარდი, რომელსაც ძალიან უყვარდა კინოს ყურება. მერაბ ნინიძე, როცა ვნახე მონანიებაში, მე მსახიობი მიყვარდა. მე ვარ უკვე მერვე თვეში ორსულად ვარ და თეატრში მივდივარ. თუ არ ვწდები სასტუმროს კაფეში, ჯექი, სადაც დამინახე, რომ დაგინახე და გამოგეკიდე რა. და რაღაც მე ძახში ია და მივიხედე ესე და მერაბ ნინიძე და არ ვიყავი უკვე პატარა 27 წლის ვიყავი. ეს დამემართა. აი ეს რაც მქონდა იმ ღრმა ბავშვობიდან, ხო, შენს მიმართ, რომ აი როგორ იქნება მერაბ ნინიძე როგორც ადამიანი, რომ ეს ჩემი წარმოსახვები არ დამსხრეულა. ეგ ძალიან მაგარია. რაღაც მინდა კითხო ამასობა ჩართვა რომ გავაკეთო. როდესაც შენ გიგრძნია, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულე და ხვდები რომ გამოგივიდა და აღიარეს კიდევაც რომ გამოგივიდა. შიში ქონია შემდეგ რას ვიზავ როგორ რაღაც პერიოდი გაყოლი აი ისე შენთვის უნებური შიშები რომ რამდენად შეძლებ აი ესეთ მაღალ ხარისხში კიდევ აი ეს თამასა კიდე ზევით აწიო თუ აი ვაიმე არ ვიცი რამდენად სწორად გამოხატე ძალიან სწორად გამოხატე მე აი შიშები არის რომელიც მე რა თქმა უნდა მიდის ალბათ ხო რაღაცა შიში მაქვს ყოველთვის მე სულ მაქვს რომ რაღაც ახალ როლზე თუ ვიწყებ მუშაობას მგონია რომ ნული დამიწყებ ყველაფერს იმიტომ რომ ის რაც იყო უკვე იყო ანუ ის არა ხელშესახები აღარ არის იმან გაიარა მე გავატარე რაღაც ის პერსონაჟი რამეთო ეხლა რაც შიში რაც ახსენე უფრო მეტად ვიცი მაგალითად არსად აფრიკაში ასეთი გერმანული ფილმია რომელმაც 2003 წელს უცხოენოვანი ოსკარი აიღო ამ ოსკარის შემდეგ ყველა კასტინგზე პატიჟებდნენ გერმანიაში ყველა როლის ეს იყო უცნაური იმიტომ მე არ ვიყავი მზად მე ჯერ კიდე ენას ვსწავლობდი მე არ ვიყავი მზად ასეთი ჩელენჯისთვის და ეს მაშინებდა რომ აი ამ ოსკარი უკვე ისეთი რამეა გეგონება რომ რაღაც დაღი გაზის და ამის მერე რა უნდა გააკეთო რომ ამან იგივე რაღაც ისევე გაიჟღეროს როგორც იმან მე მგონი ჩვენ პროფესიაში ეს შიშის დამარცხების მექანიზმი ჩვენ გვაქვს ძალიან გამომუშავებული ანუ ავტომატურად უკვე იმაზე რომ ვიფიქრო ხა 17 წლის ასაკში რომ ამას ნახავს მინიმუმ 10000 ადამიანი და მაქსიმუმ 5 მილიონი დაუშვათ ამაზე რომ ვიფიქრო გააკეთებ და მეს უცებ ამ როლმა შეიძლება ისეთი ის მოგცეს ისეთი რომ შენ ჯერითი შენ პიროვნებაზე უფრო გაცილებით საინტერესო, გაცილებით უფრო გამჭრიახი, გაცილებით ძლიერი, უფრო გმირული რაღაცა ადამიანი ხდები შენ ხარჯზე და ეს არის ძალიან მომხიბლავი, იმიტომ რომ მე როცა უბრუნდები ყოველდღიურობას ფიქრობ, რა კაი იყო იქ რომ იარაღით ხელში დავრბოდი და რაღაცას ვაკეთებდი და ყველა შემიეშინო და ან რაღაცა რა კარგი იყო იქ მოაზროვნეს რომ თამაშობდი და მარტო ანუ ეს როლები მე ტოვებს საოცარ რაღაცას გეგონება რომ ეს განცდილი მართლა გაქვს. კი. გეგონება ეს ეგ ვიცი, საიდან ვიცი? მე ვიცი, მე ნათამაშები მაქვს ეგეთი. ნათამაშები მაქვს. გაქვს ხოლმე ხო შენც ეგეთი? ძალიან საინტერესოა, კი. რაღაც მომენტში კინომ გადაძლია ჩემთან ის თეატრის ყოველდღიურობა. 10 წელი ვემსახურე თეატრს ძალიან კეთილსინდისიერად და შენთან მაინტერესებს თუ შეგიძლია და არ არის ძალიან საიდუმლო აი თეატრს და კინოს გაქვს ხოლმე შეგრძნება რომ რაღაცას ღალატო? კულისებს იქით ვამბობ ხოლმე ამ სიტყვას. კარგად იწვრთნები რა, იწვრთნის სხეული, ანუ ფანტაზიები, იმიტომ რომ ხშირად არის რომ ეხა ახალგაზრდა რეჟისორებთან ვისაც ვიმუშავე თეატრში, ისინი გეუბნებიან რომ მოდი აი ერთად ვიფანტაზიოროთ, ერთად ვიფიქროთ სცენებზე და რამე და ეგ მომენტი არ მაქვს დაბნეულობის რომ რატო ეხა თვითონ მითხრა 60 თვითონ როგორ არის იტყვი 60-ას მაგრამ ის რომ ისიც გთხოვს თვითონ ჩართული იყო ამ პროცესში მაქსიმალურად
და არ მიგიც რომ აი იქით გადადი, გადმოდი დაეცი, ადექი იტირე, იყვირე რაღაცა ესე მინდა მე შემოვა ის შემო. არა ის გთხოვს რომ შენს იყო, შენ ერთად იყო თანამონაწილე. ძალიან გივარჯიშებს ამ ფანტაზიებს და ანუ კარგი ტრენაჟორია რა. ფილმისთან მიმართებაში ხო ბევრად უფრო რთულია. გიჭირავს, უნდა გეჭიროს მუშტში ეს ემოცია. და მდგომარეობა. ხო, მდგომარეობა. აი ფილმ დასაწყისში იყო ძალიან სპონტანურად იმ გადასაღებ მოედანზევე ითქვა რომ საერთოდ შევცვალე სცენა და მინდა ეს გმირი საპირისპირო მხარეს იჯდეს მაგიდის აი როგორ იტიროსო იცი აი ბავშვები რო აი ესეთი ტირილი არ კადრი ესე იქნება მონტაჟის დროს იმიტომ რომ მონტაჟსაც გიხსნით რომ უცბად გადმოდის კადრი და აი ეს ესე ტირის ბოდიშიო ოღონდ ამას ეხა რო გეუბნები მაგრამ აი ეხლა მივხვდი რომ ესე მინდაო მეო აი ზუსტად მივხვდი მე ეს სცენა როგორ უნდა გადავიღო დრო გინდაო ამისთვისო კი მეთქი მინდა 20-25 წუთი ოთახში შევალთქო ჩავიკეტები თქო და რო გეტყვი დავიწყოთ დავჯდები და დავიწყოთ თქო ხო ნუ ეს 25 წუთი ერთ კლუბში გადავიღეთ იმიტომ მე მაგას მეორეჯერ ვერ ვიტირებდი ეკრე გულწრფელად ვამბობ თეატრში ეს ემოციურად მიდიხარ იქ ტექსტი შეეშალა ვინმეს არ შეეშალა მიდიხარ და თან манипулირებ ამ მაყურებზე გრძნობ манипуляცია ცუდი სიტყვა უბრალოდ ხო ხვდები რომ ემოციურად და ყავს აქეთი რამე ხო იმ სხვა ემოციები ამიტომ რაღაცა პერიოდი რომ ვფიქრობდი რომ კინო უფრო მიყვარდა მე მივხვდი რომ ორივე ძალიანაც მიყვარს და ის არტისტები რომელთანაც მოგიწე უცხოელ კოლეგებზე მაქვს საუბარი თან შენ უცხოურ არ შენს სამამულო ენაზე გიწევდა არ მიწევდა ხო მაგრამ მე მესმის რომ თქვა შესწავლობდი ამ ენას, კარგად ისწავლე ენა, ის ლეველი რაც საჭიროა კიდე ერთია რომ ენა ვიცი, მაგრამ ესე ვერ არა ენის სწავლა კიდე ერთი რამეა, მაგრამ როცა თამაში მიწევდა, თავიდან იყო ძალიან შეტყობინებული. ხო, აი მაგაზე მინდა მესაუბრო და მე უცბად და ესეთი პარტნიორები, რომელსაც სწორს არ უდებ. იმიტომ მე სამჯერ ვნახე ჯაშუში. და ძალიან მაინტერესებს იყო თუ რა სამაგიდო რეპეტიციები ანუ მოსამზად აი მაგრად მინდა მაგაზე რომ მომიყვერა რა თქმა უნდა იყო სამაგიდო იმიტომ რომ თქვენ განიცადეთ ფილმში პლუს კიდე ფიზიკურად შეიცვალეთ ორივე ხო მადლობა ამ კითხვისთვის უცხოენებს რაც შეეხება ერთ რამეს ვიტყვი და მინდა რომ მოკლედ იყოს ეს თქმა ჩემ თავს ვეუბნებოდი სულ რატო უნდა გავა რატო გავუკეთე ხა ჩემ თავს ეს მე როცა ცდილობ რომ ენას როცა ვერ ფლობ ბოლომდე და ის გაქვს შეგრძნება რომ არ არის ეს ჩემი ენა რაღაცნაირი ხდები ანუ რაღაცნაირად იძაბები ისე რომ უკვე ძალიან რთულია ამის გამთლიანება და ეს ძალიან მაშინებდა ყოველთვის აი გული მიჩქარდებოდა რომ მომდიოდა აი ამ ხელა გერმანული მონოლოგები ამას სამი კვირა მაინც მჭირდებოდა რომ ისე როგორც მუსიკალურ ნაწარმოებს ისე ვსწავლობდი ანუ ლოგიკის გარეშე ვსწავლობდი ვთავდი ამას ვთავდი რაღაც რიტმულ მუსიკას და ამ რიტმულ მუსიკაზე ვადებდი ამას როგორც რეპს ეს იყო ჩემი დღეები, რომ ესე გადიოდა, რომ ამას ვეპავდი დილიდან ღამემდე, სანამ არ დავიღლებოდი. ხო და უცებ თან ავტორი რო ხდება, შენ რაც ახსენე იქ დაუშვათ, ხო? ჯაშუში ფილმი რომელიც ახსენე, იქ ქონდა ფუფუნება იმის, რომ 5 კვირა ვიჯექით სარეპეტიციოში ჩართვა ქონდა პირდაპირ იმ CIA-ის იმ ხალხთან, ვინც დღემდე ცოცხალია და გამოცდილება აქვს და ახსოვთ როგორი მეთოდებით, ანუ პირდაპირ იმ ადამიანებთან, რომელთაც სახელების თქმაც არ შეიძლება, იმიტომ რომ დაზვერვის, ნამდვილი დაზვერვა იყვნენ და ეს იყო მაგათ სამუშაო, ასეთ ადამიანებს ელაპარაკები Skype-ით და გეუნებიან რა არის რეალური როგორ მოიქცეოდა ნამდვილი ჯაშუში და ერთმა თქვა რომ ეხლა გმირებს რო თამაშობთო თქვენო კინოებშიო და გმირი რო ესეთიაო და იქ რაღაცა ლამაზია, კარგად გამოიყურება, კარგი სუნი აქვს, ახალი გაპარსულია ეს გმირი არისო, ჯოჯოხეთიაო გმირის ცხოვრებაო. გმირი არის ტკივილიო. იცი რამ ხელა შთაგონება იყო ჩემთვის, თურმე გმირი არის ტკივილი. და ეს ამიხსნა ეს CIA-ის ზვერავ. მაგარია, რაღაცა მარცვლებს რო გაძლევს. ხო, მე ასევე რეჟისორი რომელიც იყო საოცრად მზად ამისთვის, სცენარის ავტორი რომელიც იქვე იჯდა და გვეთყოდა რომ არ არის ხე ძალიანაც ნუ გაუტევთ იქ, ხო, არ არის. ეს ესე დარჩება როგორც არის. იმიტომ სცენარი იყო ძალიან კარგად დაწერილი, არაფერი არ აკავდა და მარტო უნდა შესრულება იმას. არის ხოლმე როლები, რომელსაც წაიკითხო და ამის თამაშს რა უნდა. არა, არ ქონია, იმიტომ რომ მაგრად არის დაწერილი. მაგრამ იქ ხდება ხოლმე ყველაზე მეტი ზუსტად.
პრობლემა რა უნდა, ხო? რა უნდა, ხო. მაგრამ აი მე მგონი ეს რაღაც 6 კვირა ერთად ოთახში, აი ამ დროის რაღაცა საუბარი იმაზე, რომ მე რადგან საბჭოთა კავშირი მახსოვდა ჯერ კიდევ როგორც ახალგაზრდას, მე რა რო ის ეპოქა არ მახსოვდა 40-იანი და მაგიტო თამაშობ ამ დროს შენ არ უნდა გიხსნაო რაღაცები, შენ ზუსტად იცი, შენ იცი ეს მდგომარეობა რა არის. მე მანდ იყო კიდე ერთი კარგი რამე, რომ ბენედიქტ კამბერბეჩი არის მართლა საუკეთესო პარტნიორი თეატრალური გამოცდილებით, რა თქმა უნდა და ეთყობა კიდევაც, იმიტომ რომ არ არის რომ მარტო მე პირიქით რომ მოდის რეპეტიციაზე რომ მე და შენ, ანუ ერთად ვაკეთებ. ეს არის ფუფუნება, იმიტომ რომ ასე არ არის არავინ მომზადებული. გააზრებულია ყველაფერი. ამ ხალხს ინტელექტუალურად ისე მომზადებული არ არის მსახიობი, რომ მართლა მაგაზე მეცნიერები ხართ თუ რანაირად სოციოლოგები ხართ და მე მივხვდი რომ მეც თავაზობენ თანამონაწილეობას. მე რაღაცნაირად მეც ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. მარტო ამ ფილმზე კი არა. მანამდეც რომ თურმე შენ შეგიძლია რაღაც შეიტანო ამაში. და რა არის ბოლო-ბოლო მსახიობი არის გულს უღებს იმ მაყურებელს რომელიც უყურებს და ფიქრობს რომ ეს მე ვარ. ეს ჩემზე აკეთებს. ეს ჩემ ამბავს ყვება ია ეხა. და ეს არის ბედნიერება, როცა ასე ახლოს მიდიხარ, იმიტომ რომ ასეთი მე მგონი ისიც ის ხალხს ხდება რომ გახსნილი თუ ხარ არ მალავ რაღაცეებს, არ უსრულებ რაღაცეებს მაყურებელს. ის გრძნობს ამას, რაც უბრალოდ მართალი ხარ და უშუალო. ზღვარი და კედელი ინგრევა. რაღაც ფილმი ვნახე შემთხვევით და არ მქონდა ნანახი და დეპარდიე თამაშობს ახალგაზრდა ჟერარ დეპარდიე და იარაღით მორბის და უცებ ვიღაცას ესვრის და ესე აკეთებს. გადავახვიე სამჯერ, რატო? იმიტომ რომ არსად არ მინახია, რომ ესე შეეშინდა. აი რაღაც ხო გესმის, რაღაც აი პატარა ის არის, იმიტომ რომ ის ავტორი მე რა დეპარდიემ გააკეთა. რაღაც ფილმში მაგალითად ბელმონდოს გაუკეთე, მიცხუნა რომ მე ვხედავ მარტო ამას იმიდან რა ქვია უკანასკნელ ამოსუნთქვაზე ასე ტვიჩს რო იმაშვება სულ და რაღაც სცენაში ვკითხე რომ სხვა შეგისლის თქო ეს რო გავაკეთე ქალს რო უყურებ თქო და არა პირიქითო და მიხვდა ესე იგი რასაც ვაკეთებდი და ანუ პატარა რაღაცა ისეთ დეტალებზე ვამბობ რაც შეიძლება ვერც შეამჩნიოს მაყურებელმა თუ მართალი ხარ ის დეტალიც გამოვამშვენი მე გვერდს ვერაული მაგას იმიტომ რომ მთელი ამბავი ატეხილი ამაზე კონკლავი გარდა მაგისა ჯერ ნახატები ვით არის გაკეთებული. კი ბატონო, ეს განზრახი ყო რა. კი განზრახი. და კიდე პლუს კიდე რჩება, შთაბეჭდილება, როგორც ერთ სივრცეში ხდება გადაღება, ანუ ასევე ერთად იყავით ყველანი. კი. ეს იყო სასწაული ანსამბლი, ანუ შემსრულებლების. ცოტა შემეშინდა სიმართლე რო გითხრა, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა აი სპორტსმენი რო ხარ რო ფიქრობ, ეხლა უნდა რაღაცა მოვაწეს, რომ ჩემს რაღაც ისეთ შეგრძნება მქონდა, რომ რაღაც ამ ხალხში მაგრამ ძალიან აღმოჩნდა რომ როგორც ყოველთვის რომ ძალიან ადვილია იმიტომ რომ ეს ადამიანები რომელიც ახლა უყურებთ მაგალითად თუნდაც რეიფანისი რომელიც თავად თამაშობს მე ასეთი გაქანების ჯადოქარ მსახიობთან არ მქონია შეხება კარგი გაგებით ანუ ტერიტორიას კი არის იპყრობს პირიქით თავისთვის ჩუმად აღმოცენებული სიბნელეში დგას სხვებს უყურებს როცა ისინი მუშაობენ არასდროს არ ტოვებს სეტს არასდროს არ ამბობს მე ხა მეჩქარება გას არასდროს არ იმაშვება როცა სხვა თამაშობს და ის რაღაც ყველაფერს აკვირდება რთული ტექსტი მქონდა რაღაც სიტყვებით იქ რომ ვიღაცას უნდა თხოვო რომ დამეხმაროს რომ რაღაც არ შემეშალოს გადაღების დროს დუბლში პირდაპირ და თვითონ მოვიდა და რა ვისეძებ მითხარ ასისტენტს თქო რომ ტექსტი გავ ჩემთან გაიარეო წავიდეთ და ეს ვიჯექით და რაღაც რჩევა მომცა რომ ამ აქცენტირება ამ სიტყვაზე გააკეთე რომ არ არის ჩემი დედა ენა მე შეიძლება რაღაცა ავტომატიურად არასწორი ინტერპრეტაცია გავაკეთო ან არა მიუხედავად იმისა რომ ენა იცი რა მნიშვნელობა ხო და რა ვიცი აი ესეთი დეტალები შემიძლია გავიხსენო აი სტენლი ტუჩი მაგალითად გასტრონომიულად მომართული ადამიანი ანუ სულ სათნოს აკეთებს ვინო კარგი რესტორანი თუ გინდა რომ რომში რამე იცოდე სადაც ვიღებდით სტენლის ყოველ საღამოს საწავიდე დღეს მიჩიე რა ჩემო ოჯახ ჩამოვიდა და სადაც მე ან ხორციან კარგი აქ ეს არის კარგი აქ რომ მიხვალ უთხარი სტენლი გამომამიზავნა და რაღაც ესეთი ადამიანის შეულებრივი ურთიერთობა როგორც აი ხა რაღაცა ისეთი და გინდა გითხრა განსაკუთრებით რომელი სცენა მომწონდა პარტერში რო შეთხართ მაგ სცენაში იყო ძალიან სასწაული ჩვენ მე რო ჩავედი კოსტიუმის სინჯზე რომში კოსტიუმის მხატვარმა მითხრა რომ მე რა შენ ყველაზე ახალგაზრდა ხარ კასტში და რას ნიშნავს როგორ 47 წლისა ანუ რა ხდება თქო და
მათ ჩვენ ეს ფოტო წერი უნდა გაიპარსონ და ყველა არის რაღაცა ასაკოვანი რა. და მასიური სცენები იყო სპეციალურად არჩეული აი სპეციფიური სახეებით, თვითონ მოხუცები, რომ ეს კარდინალები რომ ამ დარბაზში ვიღებდით დაახლოებით 5 დღე. რაც არ ჩანს ახლა 5 დღე. უნდა მაგრამ 5 დღე ზიხარ. ეხლა რა ხდება? ესენი არის მოხუცები ეს კაცები, ვინც არიან მასიურ სცენაში, ანუ ჩვენ პერსონაჟები, მსახიობები და იქ ზის ძალიან ბევრი ადამიანი. იმიტომ რომ ისეთ ადგილას ვიღებ, სადაც არ არის არ საბაზანა, არ საპირფარეშო, ყველაფერი არის შორს, მაგალითად გვიდოს, უცებ ასისტენტი ამბობს, რომ გვიდო უნდა გავიყვანოთ, იმიტომ რომ საპირფარეშოში უნდა. სანამ გვიდოს გაიყვანენ და დაბრუნდება, გავა 25 წუთი, იმიტომ რომ გვიდო ძალიან ნელად ადის, როგორც ყველა სხვა. მოხუცია, ეძინება დუბლში, აღვიძებს, რასწავლება კადრში ხაც მიგძინა. ანუ აი ასეთი კომიკური რაღაც. მე გვიდო რო დაბრუნდება, ალდოს მოუნდება რაღაც. ანუ მაგალითად, ეხლა როგორც კაც ამ პროფესიაში არის ესეთი კლიშე, ანუ სტერეოტიპი, რომ შენ რაც უფრო ასაკში შედიხარ, უფრო საინტერესო ხარ, იმიტომ რომ კაცი ხარ. და ქალი, რაც უფრო ასაკში შედის, ნაკლები. მე არ ვეთანხმები არანაირად ამას, იმიტომ რომ მე ვარ ზუსტად ელენ მირენის და მერილ სტრიპის და ანეტ ბენინგი და მიმაჩნია, რომ ესენი არიან ნამდვილი არტისტები და იმათ ასაკი არც ეთყობათ, არც არაფერში შეუშალა ხელი. მე არ ვეთანხმები ამ კლიშეს, მაგრამ შენ როგორც ქალს, შენი გადმოსახედიდან ვწდები მე? თუ არ ვიცით ჯერ, იმიტომ რომ არ ახარ იქ, მაგრამ არის თუ არ ამის ან შიში ან რაღაცა, რომ ასაკმა შეიძლება რაღაცა წაიღოს, არა. ჩვენს პროფესიაში ნამდვილად არ არის. მე ვფიქრობ, პირიქით, თუ ეცდები, რომ ცოტაოდენ იზრუნო შენს ჯანმრთელობაზე, თუ ღმერთმა დააგიფაროს და რამე უბედური შემთხვევა არ შემთხვევა ადამიანს, იზრუნო შენს ჯანმრთელობაზე, მე ვთვლი, რომ ულიმიტოა ჩვენი პროფესია და მუდმივად არის მის შანსი, რომ რაღაცა 87 წლის ასაკში, 93 წლის ასაკში აკეთო და იმუშაო ძალიან საინტერესო როლებზე. რა მაინტერესებდა? კიდევ ეხლა მინდა რომ ნელ-ნელა მივიდეთ შენი შემოქმედებითი ცხოვრების სულ ახალ ეტაპზე, სადაც შენი კოლაბორაცია დეა კულუმბეგაშვილთან უკვე მეორე, რაც ჩვენ ვიცით, ორივე უაღრესად განსაკუთრებული არაჩვეულებრივი ფილმი, ჩემი აზრით და მეც ძალიან ვამაყობ, რომ ჩემი მოგრძალებული წვლილი აპრილში მეც მიმიზღვის. დეა იღებს ისეთ ფილმებს, რომელსაც არ არის მარტო იმას უბრალოდ კი არ თამაშობ იმ პერსონაჟს, ან კი არ ანსახიერებ და მე სახლში მიდიხარ და ისვენებ და განყენებულ თემებზე ლაპარაკობ, არ ვიცი, გამოგდიოდა ეს, როცა დეასთან მუშაობდი, რომ დაუშვათ ასეთ პერსონაჟს, როგორიც არის, დაუშვათ აპრილში შენი პერსონაჟი რამდენად შეგეძლო მე სახლში ჩვეულებრივი, მეხოთ იმისა, რომ დედა ხარ და შენი ყურადღება შვილებს ჭირდებათ და ბევრ ადამიანს კიდე ჭირდება შენი ყურადღება, შენი არსებობა და შენი რჩევა ან ხმა. და შენ ხარ ამ პერიოდში 3 თვით შეპყრობილი, ასე ვთქვათ, დაგიფყრო რაღაც სხვა პერსონაჟმა და სრულიად გასული ხარ ყველა ზონიდან, არა მარტო კომფორტის. ხო. აი ზუსტად იმ დროს, როდესაც მე საერთოდ არაფერს არ ვგეგმავდი, მეტიც საერთოდ არაფერზე არ ვფიქრობდი. რა იქნებოდა, ხო არა, ხა ზიხარ დამბნე და რა იქნება ეხა, აი ვინ დარეკავს, ვინ შემომთავაზებს რამეს. სწორედ მაშინ მოხდა, როცა აფიქრებდი ამას საერთოდ. კი, მე როცა შევხვდით, აი პირველი შეხვედრის მერე გადაწყვიტა, რომ მოეცა სცენარი. 3 ღამე ვერ დავიძინე. როცა წაიკითხე მერე თუ კითხვის დროს. ხო. ნუ კითხულობდი და იქ ცალკე ის გაოგნებები მჭირდა ხოლმე. არიან გმირები, როცა კითხულობ, რაღაცა ინსპირაციები მოდის, რაღაცა ემოციები, რომელიც ოდესმე მაგალითად ან გინახავს და გინახავს. არაფერს არ გავდა. და ეგრეც იყო. აი იმ სენსორებს გავდა რა ყოველ დღე მოსამზადებლის გარდა გადასაღებ მოედანზეც ყოველ ჯერზე აი ეს სენსორებით ვეძებდით და შობდით ამ გმირს. ეს გმირი იანა თვითონ ჩემგან რაღაცა პერიოდი ესე მარტივად არ წავიდა. ემოციურად არ წავიდა. და ძალიან უცნაური ხა ვიღაცა მეტყვის რა ესეთ ნიშნებს ყურადღებას აქცევ. ძალიან ხშირად ხდებოდა მანქანის ნომრები იანა. ემოციურად ძალიან ხშირად იყო ფერებით, სახელით, აბსოლუტური დობაზე ზედმეტი ალაპარაკი, რა თქმა უნდა, თუ მაგ დროს შენ დობა არ გაქვს რეჟისორზე და ხშირად ახსენე ეგ საუბარში. მაშინ არ ვიცი რა გამოვა იქ.
ბოლომდე აძლევ შენ თავს, რასაც ვეძახით, აი სულში ხელის ჩაყოფა. კი ბატონო. ამის უფლებას შენ აძლევ. იხსნები და მეუბნები რომ კი ბატონო, მოდი მომმართე. იმიტომ რომ მე ხო არა ვარ რაღაცა, მე არ ვიქმნი ჩემ თავზე ესეთ ილუზიებს, რომ მე ხა შენ რაღაცას მეტყვი და მე 2 წუთში ისე შევასრულებ ამას, რომ აი შე თვითონაც გაგაგიჟებ, ამ მე თვითონაც გავგიჟდები. არ ხდება. შეიძლება იმ მომენტში იბნევი რას აკეთებს. რა უნდა? შეიძლება გეტირებოდეს კიდევაც. ის კი რომ მასთან კონდეს პრეტენზია, საკუთარ თავთან კონდეს პრეტენზია. რატო ვერ გებულობ ამასაც? რა დამემა დეგრადაციის გზაზე დამტეკი? შეგრძნებები დავკარგე? და აი ზუსტად ეგა როცა კარგავ ზოგჯერ შეგრძნებებს, იქ იწყება რაღაც უფრო საინტერესო. ერთხელ მითხრა ესეთი რამე და მაშინ ცოტა ვერ მიხვდი და შეიძლება მეწყინა კიდევაც. აი ხა კამერასთან არ ზიხარო, რაღაცაზე ფიქრობდი და ბევრად უფრო საინტერესო ხარ და მოუკვდი. ჩემცაც ვთქვამთ ეგეთი რაღაცები. ისე გააკეთე როგორც წეგან და წეგან როგორ გავაკეთე. არ ითამაშე, უბრალოდ იგრძენი და იმ მდგომარეობაში იყავ. ხო და მე უყურებ ეკრანზე ფილმს და ხვდები რომ კი იცი რომ შენ თამაშობ ამ ფილმში, მაგრამ თითქოს სხვა სხეულში ხარ და თითქოს სხვა არის და მე ეგ ორივე განცდა მქონდა ორივე გმირსა და მახსოვს ერთ-ერთი BBC-ის ჟურნალისტი რომ ეგო როგორ გაგაკეთეთო მე მახსოვს შემომიყევი ეს კი და ეგ ეხლა მე მაგალითად ეგ თელი ცხოვრება დამამახსოვრდება და რომ ძალიან სასიამოვნოა და რაღაცა მე ხვდები რომ ის ზოგჯერ უძილო ღამეები, ის ნერვიულობა, ზოგჯერ ტირილი, როდესაც შენ თავთან რაღაც შეგრძნებებს კარგავ. Good. Very good. ძირფასო მეგობრებო, მე ამდენი არ მილაპარაკია, რაც საქართველოსდან წავე. ალექსანდრე რეხვიაშვილის საფეხურის აფიშა ვარ მე. რომაული არ დადეკები. ზუსტად. და კუბრიკის 2001-ს დავამატე.